ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ენგურზე ქართველი და აფხაზი ენერგეტიკოსების შეხვედრა გაიმართა ავღანეთში, აფეთქების შედეგად 10 ბავშვია დაღუპული. Radio Chinati საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერ შემუშაობას მეთი ეშონია ვარ. ენგურზე ქართველი და აფხაზი ენერგეტიკოსების შეხვედრა გაიმართა, აფხაზური მედია ჩერნომორ ენერგოს პრეს სამსახურზე დაყნობითი უწყება, რომ შეხვედრაზე ტექნიკური თანამშრომლობის დეტალები იხილებოდა. კერძო ძლიერი სიცხეების გამო დასავლეთ საქართველოში ენგურზის თაღოვან კაშხალზე წყლის დონე 17 მეტრამდე დაიკლო. ბოლოს ასეთი ვარნა რამდენიმე ათეული წლის წინ დაფიქსირდა, გარდა ამისა გაიზარდა დატვირთვა ელექტრომომარაგების ქსელზე ადმინისტრაციული საზღვრის ორივე მხარეს. ამასთან დაკავშირებით შეხვედრაზე შემოდგომა ზამთრისთვის მოსამზადებელი სამუშაოების შესახებაც იმჯერეს. აფხაზურ მხარეს ჩერნომორ ენერგოს გენერალური დირექტორი ასლან ბასარია, დე-ფაქტო პარლამენტის დეპუტატი აღრაბ ჟანია და მათი თანხლები პირები ქართულ მხარეს კი ენერგეტიკის მინისტრის მოადგილები ილია ელოშვილი და ირაკლი ხმალაძე წარმოადგენენ. გორის რაიონის სოფელ ბერშუეთთან შერაღებულმა პირებმა ორი ადგილობრივი 75 წლის მურაზ ჯავახიშვილი და 41 წლის ივანე სეხნიაშვილი დაკავეს. დაკავებულების ოჯახს არავინ დაკავშირებია, თუმცა როგორც სოფელში ვარაუდობენ, ორივე მათგან სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთაში ისდებენ ბრალს. ადგილობრივები ამბობენ, რომ მათ სეხნიაშვილი და ჯავახიშვილი ოსური მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე არ გადასულან და სოფლის განაპირას ქართული მხარის კონტროლირება ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. ოჩამჩირის რაიონის სარკინიგზო მონაკვეთის მიმდინარე სამუშაოებს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი რუსეთის პროვოკაცია და აგრესიათ აფასებს. თამარ ბერუჩაშვილი საერთაშორისო საზოგადოებას ზომების მიღებისკენ მოუწოდებს. ეს არის რუსეთის მხრიდან პროვოკაციული, აგრესიული, უკანონო ქმედება, აცხადებს ბერუჩაშვილი. რკინიგზის აღდგენისაკენ უშრობის საბჭოს დივანიც გამოეხმაურა ირინე იმერლიშვილის განმარტებით. ტბილისის სოხუმთან რკინიგზის აღდგენაზე არცერ დონეზე არ მართავს მოლაპარაკებებს. ავღანეთში დასავლეთ რეგიონში ქალაქ ჰერატში მდებარე გაზის ერთ-ერთ ტერმინალზე რამდენიმე აფეთქება მოხდა, შედეგად 10 ბავშვი და ერთი ზრდასრულია დაღუპული. როიტერის ცნობით აფეთქებას ძლიერი ხანძარი მოყვა, დაშავდა 18 ადამიანი, ყველა დაღუპული და დაშავებული. ტერმინალთან ახლოს მდებარე იძულებით გადაადგილებულ პირთა ბანაკიდან ჯერ უცნობია მომხდარის გამომწვევი მიზეზები. პოლიცია ვერ აკონკრეტებს იყო თუ არა ეს თავდასხმა. ლარმა 2015 წლის გაუფასურების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დააფიქსირა BPN-ის ცნობით. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ ლართან მიმართებაში დადგენილი ოფიციალური გაცვლითი კურსი, რომლის მიხედვით 1 ამერიკული დოლარის ღირებულება არის 2 ლარი და 27 თეთრი გახდა, რაც მიმდინარე წლის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. მათივე თქმით, 2015 წელს დოლარმა ყველაზე მაღალ ნიშნულს მაისში მიაღწია, 1 დოლარის ღირებულებამ 2 ლარი და 27 თეთრი შეადგინა. დღევანდელი მონაცემები დაახლოებით 8 თეთრით ნაკლებია 1999 წლის თებერვლის მაჩვენებელზე, როცა ლარის გაუფასურების მაქსიმალური ზღვარი დაფიქსირდა და 1 დოლარის ღირებულებამ 2 ლარი და 46 თეთრი შეადგინა. საქართველოს ეროვნულმა ვალუტამ გაუფასურება 1998 წლის დეკემბრიდან დაიწყო და 1999 წლის 23 თებერვალს 1 ამერიკული დოლარის ფასმა მაქსიმალურ ნიშნულს 2.45 თეთრს მიაღწია, თუმცა ეს კურსი 2 დღეში 2.39-ამდე ჩამოვიდა. 27 თებერვალს კი 2.35-ამდე, ხოლო წლის ბოლოს 1.93 თეთრად დასტაბილურდა. ახალი ამბები 12 საათზე რადიო ეთერში პირდაპირ ეთერში თიეშონია მოგაცანით თურავით.